როდესაც ჩვენ გვასწავლიან არა ძალადობას და გვეუბნებიან, რომ თქვენ ხო ქრისტიანები ხართ, კაცო და როგორ შეიძლება კაცო ძალადობა? მე მინდა გკითხოთ თქვენ. როდესაც მაცხოვარს მიუყვანეს, აი ეს მაგალითი მოყავთ ხოლმე ხშირად სახარებიდან. მეძავი ქალი, რომელიც ძველი აღთქმის წესის მიხედვით ქვებით იყო ჩასაქოლი და წარუყენეს როგორც ბრალი. რო რა უნდა ვქნათო, უნდოდათ ასე ვთქვათ, ჩაექოლათ. ნუ ეთქმევინებინათ, რომ ჩასაქოლია, რათა მისთვის იგივე ლოგიკა იყო, მისთვის დაებრალებინათ ძალადობა და გვახსოვს ხო მაცხოვარმა რაც გააკეთა იქ, არ გავიმეორებ ახლა. მე მაინტერესებს ესეთი რაღაცა. ეს ქალი იმ მომენტში რას აკეთებდა? ცისარტყელის დროშით დადიოდა და თავის უფლებებს მოითხოვდა, თუ თავჩაქინდრული და დარცხვენილი ირცხვენდა თავის ცოდვას? და რომ მას გაეჩმახებინა იქ და ეძახა მე ისა ჩემი სასქესო ორგანო ჩემია, როგორც ჩვენი ფემინისტები ყვირიან თბილისის ქუჩებში. მაინტერესებს რა მოხდებოდა იქ. როგორც მეკერმეები გამოყარა ტაძრიდან მათრახით მაცხოვარმა, ისე ხო არ გამოაგდებდა იმ ქალს იქიდან. ამიტომ აი ეს ზედაპირული ფსევდოთეოლოგიური ცოდნა ქრისტიანობისა, არა ძალადობას. ვთქვათ, შენთან სახლში შემოდიან და გინადგურებენ უბრალოდ ოჯახის წევრებს. შენ რა უნდა თქვა? არა ძალადობას? შენ უნდა აიღო იარაღი და დაიცვა შენი ოჯახის წევრები განადგურებისგან. იგივე არის აქაც. გარყვნილების პროპაგანდა, ნარკოტიკების პროპაგანდა, აზარტული თამაშების პროპაგანდა არის ძალადობა ერის სხეულზე და ყველა ვინც მას იწყნარებს და ყველა ვინც მასთან ფოე-ფოე თანაცხოვრობს, არის მტერი ერის სხეულისა.